დასავლეთ საქართველოს თეატრალური საზოგადოება აჭარის ტელევიზიას მიმართავს. ისინი აჭარის ტელევიზიის ხელმძღვანელობის გადაწყვეტილებას აპროტესტებენ. მათი განცხადებით, ეკრანიდან გადაცემა ტელესპექტაკლების გაქრობა დაუშვებელია, რადგან ეს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია როგორც თეატრებისთვის, ასევე მაყურებლებისთვის. ქუთაისიდან თეატრალური საზოგადოების წარმომადგენლები დღესვე ბათუმში გაემგზავრებიან, სადაც ტელევიზიის წარმომადგენლებს შეხვდებიან. მათი განცხადებით, თუ პროექტი არ აღდგება, პროტესტი გაგრძელდება. ეს არის ყველაზე გლობალური და მასშტაბური პროექტი დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში, რომელიც ქართულმა თეატრმა და ტელევიზიამ ერთობლივად შექმნა. ეს არის პირდაპირი დარტყმა ქართულ ეროვნულ ცნობიერებაზე, ქართულ რეგიონალურ კულტურაზე და ქართულ სახელმწიფოებრივ ინტერესებზე.